ხდება და აი რა ხდება. Swims. So. დილამშვიდობის მეგობრებო. დილამშვიდობის. ეს მე გაჩამდი. დაფა. იტო პლიტაზე დღეს მე მინდოდა რომ გადამეღო ვიდეო დილიდან საღამომდე რას ვაკეთებ რა მთელი დღე გაჩვენებ ჩემს დღეს დილიდან საღამომდე ანუ ხამე დილი ნე ხმიხთ ეხლა არის 7 საათი ჩვენ გავაკეთებთ ეხლა საუზმეს კვერცხი ისე 2 საათი ყავა და სმუზი ანუ სტანდარტ პროტეინი პირველად არასოდეს გამისინჯავს. უბრალოდ პირველად ყიდულობ მაგას და აი ნახოთ. გემრიელი არის, მაგრამ რაღაცნაირი გემო აქვს სოიას ტექსტურა აქვს, რაღაცნაირი ტექსტურა აქვს, სხვანაირი ვეი პროტეინისგან გასხოდება მაგრად, მაგრამ გემრიელია ძალიან. კვერცხი მზადარი. ხო და ეს არის ჩემი საუზმე, მე მაგას ახლა ყველაფერს შევჭამ. კოშკა. ეს დაუფინე რო ევასება რა ეგეთი რაღაცა. ბოვის და მაგაზე წევს ხოლმე შუა დღეს. ერთ-ორ ვიდეოს ვუყურებ შეიძლება YouTube-ზე, თქვენს კომენტარებს უპასუხებ და ამ ყველაფერზე წავა ალბა სადაც ნახევარი საათი მეტი დრო არ მჭირდება ხოლმე საუზმესთვის. ჩემი კოშკა შენ ასე თუ? აი, დილამშვიდობის. აი მე. მეგობრებო, ახლა მე რაღაც საქმეები გავაკეთე კომპიუტერში, რაც მქონდა გასაკეთებელი და აღარ მახსოვს გითხარით თუ არა, მაგრამ მეც და საშას ვცდილობთ ხოლმე რომ გავაკეთოთ, ვამით მე ვიროს მინდა. ვცდილობთ ხოლმე რომ გავაკეთოთ ყველა საქმეები, ანუ სახლის საქმეები რა, დალაგება, გარესხვა, ანუ ესეთი basic რაღაცეების გაკეთებას ვცდილობთ ხოლმე პარას კეობით. დღის პირველ ნახევარში რომ შაბათს და კვირას არ მოგვიწიოს რა არაფერს გაკეთება. დაჯავშნული მაქვს 3-ხაო, 9-დან 12-მდე მე 2-ხაო და ამ დროს დავალაგებ კიდე უცებ და მე სხვა უფრო მნიშვნელოვან საქმეებს მივხედოთ, ან პარალელურად თუ რომ ეს გავაკეთებ, ნახოთ მოკლედ. წავედით ახლა უნდა გავრიცხოთ, იმით რომ 9 საათია უკვე. სადარი ჩემ პაროშუკი. პაროშუკი. და დაუპილისოსოთ უცებ.
სამსახურზე მინდა შევიტანო ერთი განცხადება. Part-time job-ი არის, რომელიც მე მაინტერესებს. მაგაზე შევიტან, კიდე რაღაც საქმეები მაქვს, რაღაც ნახევარ საათი მომენტი არა. და მაგას გავაკეთებ ახლა, უნდა დაუჭდე. ხო, სანამ ვაშროპ ტანსასმანს. ტანსასმანს რო გავაშროპ, რაღაცა შეია მე. უკვე შეია. არა და რა საათია? 11:00 ანუ შეია უკვე. ოღონდ ვიცი რა, მე მოვითმენ ახლა და არ შეჭამ მე snacks. იმიტომ რომ მირჩენია მე გემრიელ ლანჩი ჭამო. მომა მოვითმენო. მორჩი მეჩენს დალაგობანას და გარეცხოვანას და ეხა მე უნდა ჯამო და ცოტა უნდა ვიჩქარო, იმიტომ რომ რომელს 2 საათი მაქვს იმისათვის რომ ჯამო, შხაპი მივიღო, მოწესრიგდე მეიკაპ, ამბავი, იმიტომ რომ 2-ზე მაქვს Zoom-ში შეხვედრა, introduction sponge-ში რა ერთ-ერთი კურსის, ხო და 2-ზე მაქვს ეგ და მე მოწესრიგებული უნდა ვიყო, ხო და ეხა უცებ უნდა გავაკეთო საჭმელი და დღეს გვაქვს ჩვენ კატავი ის ოღონდ კატმის ფარში მაგისგან ახლა გავაკეთებ იმებს რა ქვია კატლეტი და ბოსნეული მაქვს უკვე მზად ასე რომ let's go რა ხდება ამდენი მეგონი მეყოფა და ამას შევინახო ხვალეზე ხა, ბევრი კი ჩანს, ხო, მაგთებში. ანუ ბევრი საჭმელი, მაგრამ ბევრი კალორია არ არის. აქ ანუ ეს არის კედრი, პომიდორი, ეგ საერთოდ მე ამას არ თვლი, ცოტა ბალზამიკოსთან ერთად. აქ ბოსტნეული მაქვს, ანუ ბროკოლი, ყვავილოვან კომპოსტოსთან ერთად, ცოტა ხახვი და სესამის ზეთი, ანუ ეს, ხო? აი, ეს და ქათამი, ცოტა ნიორი. და ერთი კვერცხი. ხო, ხო, მე თქვენ გითხარით მისა. აღარ მახსოვს, გითხარით თუ არა, ნათქვამი მაქვს თუ არა თქვენთვის, რომ მე მზის დამცავის გარეშე არ გავდივარ გარეთ საერთოდ. Never. Okay? ასე რომ მე ყოველთვის ვისმევ და ყოველას ურჩევ, რომ წაისვით სახეზე, ყურებზე ყველგან, არ ვიცი, აი აქ ყურებზეც უნდა წაისვა, არ ხუმრობ. ყოველთვის უნდა გქონდეს სახე დაცული მზისგან, თორე იქნები სტარა ჟოპა. ყოველთვის ხმარობ მაქს. ეხა მაგრამ მეოსება აი ამ პატარა ბრაშით, როგორ არის? ბრაშ, როგორ არის ქართულად? ფუნჯით? ამ პატარა ფუნჯით მიყვარს ეხა ტონალური სწასმა მომწონს ეხა, მაგრამ მეოსება აი მე ჯერმაისური უნდა ჩავიცვა მეცადე. ყველაზე მაგრა არ მომწონს როცა აქ, აი აქ, აი ამ ადგილებში რო ჩანს ტონალური და აი მე. ეხა ის Zoom-ში რომ ექნება შეხვედრა. Introduction-ი. მაგრამ იხარია, რომ როგორც იქნა დაკავებული ვიქნები სწავლით. ხო და ვერ აღიხსნი, არ ვიცი რატომ მომწონს მე ეგ ფუნჯი, პატარა ფუნჯით. მე დიდებიც მაქვს, მე მაქვს საწავი და მე მაქვს იგივე ფირმის ეს ფუნჯი. მე მაქვს ბობი ბრაუნის ეს ფუნჯი. მაგრამ მე ხო რაღაცნაირად სიამოვნებს. ამის ვცდილობ ხოლმე ბევრი ტონალური არ წავისო რა, ანუ სუსუ ცოტა და გავანაწილო მერე სახეზე. და პრობლემა არ მაქვს ნამდვილად, მე თუ მეტყობა რაღაცა ბრიშიკები ან რაღაცა discoloration-ი თუ ჩანს სამე, მაგრამ კიდია რა. ჩემ ყავამი. გუშინ რო დავდეს ჩემი ტექსტი იმაზე იმიგრაციასთან დაკავშირებით. იცი როგორ გამწარებული ვიყავი, ეგ რა დავდე. გაბრაზებული არ ვიყავი.
ანუ რაზე უნდა გავბრაზდე ხო? ჩემ თავზე უფრო ბრაზდები ვიდრე სხვებზე. უბრალოდ თუ მაჩი ყო რა ყველაფერი რა. ხახნა ვერ წარმოიდგენ ზოგი იცი რას მწერს. ეხა გაგიჟდები ხა. ერთვან საერთოდ ჩამოვედი უკვეო რა. შვედეთში მოვდივარო რა, აგე ნორვეგიაში ვარო უკვეო და ჩამოვედი უკვეო და დამეხმარე. დაიქცო და პანიკა დამემართა. მერქი რა ჩამოხვედის, ჩემთან ჩამოხვედი, ან რა რატომ წერო შე ვინ ხარ, რა გინდა შენ ჩემგან, ხო? რატომ დავიყო ხო ჩუმად? და მაგიტომაც გავჭედე მე მაგრაც ყველაფერზე და რას დავწერე და მაგიტომაც დავწერე ის რას დავწერე. ჩემი ბალზამი კბილებზე მესკი ტუჩაზე. ჩიკ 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 ჩიკ. აი, ნახევარი საათი დარჩა. ვინ ეხა ვიღა მირეკავს, რატომ მირეკავს ვიღაცა? მე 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 მე. და პაკა. სუსუ ცოტა ფერისთვის რა, даже ფერისთვის კი არა, ჩრდილისთვის მიყვე მეოსება აკროს ჩრდილი არის. ჩიკ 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 ჩიკ. შემდეგი წარბები, ყოველთვის წარბები. Анастасия. ტარკი აქ მაქმარო შორიდან შეცდები გააკეთო რა გაჩანეთ რა გრევეკეთები. Oh my god. ეხლა ვე ჩვენ მოიცოროს ა ruge la ruge. Чик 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 чик. Ой, что-то. А прямо вот мы соколи вами рандани хани. 15 წუთი და მჭე. ცა მეორე ფენაც მინდა რომ წავისვა წამწამებზე რომ უდა ეს რო იყოს. მე რწმენებს უსებ გავიშრობ და ზუმი მექნება სუსუმალე. ორი წუთი დარჩა, ორი. ერთი წუთი დარჩა, ერთი. რა ინტროდაქშენმა ძალიან კმაყოფილი ვარ ყველაფრით. კარგი მასწავლებლები მყავს და მენეჯერი. ჩემი ჩვენი პროგრამის და ახლა მივიდი ბიბლიოთეკაში მასტერზე. როგორც ნებისმიერ პროგრამისთვის, პროგრამაზე საჭიროა ციგნები, ანუ ციგნები უნდა შეიძინო, რომ წაიგიხო. ხო და მე არ მაქვს სურვილი რომ ვიყიდო ზოგი ციგნი. უმეტესობა ციგნების შეგიძლია იპოვო ბიბლიოთეკებში, ასე რომ ერთი ცალი მაქვს დაჯოშნილი და უნდა ავიღო ერთი ცალი. წვიმს ხახნა, იწვიმა. მარა სუახლოს ვარ მე, ბიბლიოთეკას თან ავი, ორი წუთი უნდა. ხავარ ჯიმში მე გაბრიბე. ჩემ დაკავშირებული ეს მახავარი ჩემ დაკავშირებულიჩკა 20 წუთი თაგვიანებს და მე უკვე დავიწყე ვარ შეხლოდნი არდე. 5-ზე უნდა მოსულიყავით ორივენი, მაგრამ მე მოვედი 5-ზე. 5-რო 5 აკლდა და დავარჯიშობ მოკლედ.
და როდენ საშა? გამარჯობა. მეგობრებო. თითქმის სახში მოვედი. აი რა სული აქვს. ძალიან მაგარი დრო ვატარე ჩემს და კალუჩკასთან ერთად. ბევრი ვერ გადავიღე, იმიტომ რომ კარგი დროს ვატარებ.